ძირბასო მეგობრებო, მოგესალმებით. ხვდა პატივი, რომ წარვადგინო, დავაანონსო არტარეასა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტი, გადაცემათა ციკლი, დიალოგები ფსიქოგანათლებაზე. გადაცემათა ციკლს წავიყვან მე, ილიაუნის პროფესორი ჯანა ჯავახიშვილი, და ძალიან მინდა, რომ ეს პროცესი, ჩვენი გადაცემა იყოს ინტერაქტიული, ამიტომ გეპატიჟებით, რომ ილიაუნის და არტარეას სოციალურ გვერდებზე გამოყვეთ ჩვენ გადაცემას, დაგვისვათ შეკითხვები, გააკეთოთ კომენტარები. გადაცემას ექნება დიალოგური ხასიათი, თითოეულ გადაცემაში იქნება მოწვეული საინტერესო პროფესიონალი და ან ექსპერტი, და ექსპერტის როლში ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც თავად აქვს პრობლემები ფსიქიკურ ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ჩვენ ახლა უკვე ვიცით, არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყოველ მეოთხე ადამიანს მსოფლიოში უჩნდება ხოლმე ფსიქიკური ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემები. ამიტომ საუბრობ ძალიან გავრცელებულზე, მაგრამ ამასთან ერთად ვისაუბრებთ ბავშვის განვითარებაზე, პოზიტიურ მშობლობაზე, ომის თემაზე, როგორ დავიცვათ ჩვენი თავი ისეთ სიტუაციაში, სადაც ბევრი სანერვიულოა, საშფოთავია, სტრესია, როგორ დავიცვათ ჩვენი თავი დისტრესისგან და მოკლედ გეპატიჟებით მონაწილეობაზე. პირველი გადაცემა შეეხება ომის ტრავმას და ჩემი გადაცემის სტუმარია ქალბატონი ნინო მახაშვილი, ილიაუნის პროფესორი, ფსიქიატრი. ნინო, მოგესალმები და მიხარია, რომ შენ ხარ ჩემი პირველი სტუმარი. ჩემთვისაც პატივია, ჯანა, და ველოდები გადაცემის, ასე ვთქვათ, ინიცირებას. პატივია, რომ მე ვარ, ვთქვათ, ასე ვთქვათ, მოწვეული. თუმცაღა ამავე დროს ვაცნობიერებ, რომ მძიმე თემით ვიწყებთ დიალოგების ციკლს და, რა ვიცი, მადლიერებას გამოვხატავ მსმენელი, მაყურებელი, ასე ვთქვათ, მონაწილე აუდიტორიისადმი, რომ თუ დაინტერესდება და წამოგუყვება მართლაც. გედავები, თემა მძიმეა, მაგრამ იმდენად აქტუალურია, იმდენად ბოლო თვეები ვცხოვრობთ ომის სინამდვილეში, რომ ალბათ აი რო აგვეარა, თქვათ, ამ თემისთვის გვერდი პირველ გადაცემაში, ისეთი განცდა მექნებოდა, რომ ვერ ვხედავთ სპილოს, რომელიც დიდ სპილოს, რომელიც ოთახშია. და ჩემი პირველი შეკითხვა სწორედ აი ამაზე მინდა დავსვა, ნინო. მე თვითონ, როდესაც ომი დაიწყო 28 თებერვალს, ერთი კვირა არ მეწინააღამე პრაქტიკულად, აი რასაც ფსიქოლოგიაში უწოდებთ ზესიფხიზლე მქონდა. და ძალიან ინტენსიური ემოციები მოყვა საზოგადოების მხრიდან, ტელემაყურებლების მხრიდან, სოციალური ქსელების აქტივისტების მხრიდან. და ეხლაც ფაქტობრივად ამ რეალობაში ცხოვრობ, შეიძლება მუხტი ოდნავ შენელებულია, მაგრამ იცი რა მინდა აი შეკითხვასავით ჩამოვაყალიბო. რატომ ხდება ასე, რომ ჩვენ ხო შორს ვართ? Да როგორ ხდება ისე, რომ ომის ტრავმა, რომელიც უკრაინაში აი პირდაპირ იშლება, ხო, საომარ მოქმედებთან ერთად, ასე სერიოზულად ემოციურად ზემოქმედებს ჩვენზე, თქვათ, საზოგადოებაზე საქართველოში? რა ხდება ამ დროს? ხო, ნამდვილად მეც თანახმავა, რომ რაღაცნაირად დაბრმავება იქნებოდა ეს თემა, რომ არ რა ვიცი, რომ არ გაგვეშალა, რომ გვერდი რო აგვევლო. თუ ვიტყვით, რომ ომს თავისი ტრავმა აქვს, თქო, ფსიქოლოგიური, ემოციური, თქო, ტრავმა აქვს, შეგვიძლია ვილაპარაკოთ თვითონ იმ საზოგადოებებზე, სადაც ომი მიმდინარეობს, როგორც სუბიექტები, თქო, ამ ტრავმისა, მეომრებზე, ალბათ ორივე მხრიდან, რომლებიც ამაში მონაწილეობენ, და შენ ახლა მესამე მონაწილე, ასე ვთქვა, რა ვიცი, როგორ ვთქვა, სუბიექტი შემოიყვანე ჩვენ, ვისაც მე არ გვეხება თითქოს და ვისაც გვეხება. ვინა ვარ ჩვენ და როგორ მონაწილეობთ, ხო, ამაში? აქ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, ფაქტობრივად ითვლება, რომ ეს არის პირველი ომი, რომელიც სოციალური მედიის ომია. ომი, რომელსაც თვალყურს ვადევნებთ ყოველ დღე, რომ ვიღვიძებთ, ვიცით რა მოხდა, გვაქვს კადრები, YouTube-ზე ვიდეოებია, თუ Twitter-ზე, Telegram-ი, უამრავი მედია, საშუალება Facebook-ი. იმასაც კი ვაკვირდებით, რა ხდება ბომბსაცავში. დიახ, ნამდვილად. თითქოს იქ ვართ, მონაწილეობთ, მონაწილეობითია ეს პროცესი. აი, ნამდვილად. და ამიტომაც პირველი ის, რომ ძალიან მონაწილეობითია, და მეორე ის, რომ ქართული საზოგადოებისთვის
უაღრესად სენსიტიურია ეს ომი, რუსეთთან ომი, ტერიტორიების წართმევის ომი, ომი თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის, ჩემთვის ეს არის ომი, რა ვიცი, იდენტურობისთვის, ომი, რა ვიცი, თავისუფლებისთვის, ხო? ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი განაპირობებს იმას, რომ ჩართულები ვართ. ქართული საზოგადოება უაღრესად ჩართულია. ვიტყოდი, რომ უამრავი სხვა საზოგადოებაც აი ხელხან ჩამოვედი ჰოლანდიიდან და ფაქტურად პოსტერებით და გრაფიტებით არის სავსე ამსტერდამის ქუჩები უკრაინის მხარდასაცავად. ანუ ჩვენ არა ვართ ერთადერთი, მაგრამ რადგან ამ რეალობაში ვცხოვრობთ, ვიცით, როგორი მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ხო? შესაბამისადაც ის რომ რაც ხდება გინდა არ გინდა რასაც ქვია იდენტიფიკაცია რომ ვახტენთ იდენტიფიცირება საკუთარ თავთან გინდა არ გინდა ვაკეთებთ როგორ თქვა შემაშფოთებელ პროგნოზს ეს ჩვენს თავს არ მოხდეს განვიცდით ღრმა ემპათია გვაქვს ქართველი მებრძოლები იბრძვიან მაგალითად ჩვენი კოლეგაც იბრძვის ერთ-ერთი ფაზურა ქარჩავა ანუ ქართველი მებრძოლები ხო თუნდაც აჰა. და ასევე ჯანა ვიტყოდი რომ მე მგონი შენგანაც მსვენია და ბევრი ჩემი მეგობრისგან რომ ეს ომი უკრაინელების ომი არ არის. ომი ეს ომი ჩვენი ომიც არის შესაბამისადაც ჩართულები ვართ. შესაბამისადაც ზემოქმედებასაც განვიცით. შესაბამისადაც ჩვენი უძილობა, ჩვენი ძველი ომების გახსენება, ხო, რასაც რეტრავმატიზაცია ქვია. ჩვენი ასე ვთქვათ ყოველდღიური მაღალი შფოთვა რა ხდება, ხო? და კიდე უამრავი სხვადასხვა სიმპტომი, რასაც რაც სამწუხაროდ არ შეგვისწავლია ამჯერად, რადგან ოდნავ მე მოგესალმებით, ჩავწერე, ოდნავ არაეთიკურია ეხლა ვთქვათ ამ სიმპტომების შესწავლა ჩვენს მოსახლეობაში, თუმცა ამავე დროს, როდესაც სწავლობ, რაღაცნაირად თითქოს უსუსურობის მდგომარეობიდან გამოდიხარ და რაღაცას მაინც აკეთებ იმისთვის, რომ ვიღაცას რაღაცა შეუმსუბუქო მე. ალბათ მართალი ხარ, ალბათ სწორი ხარ, რადგანაც კონცეპტუალიზაციას აკეთებ, რეალობას ხედავ და მე შეგიძლია რომ ამ რეალობიდან გამომდინარე ვთქვათ ჩარევებიც უფრო სწორედ დაგეგმო, არა? ეგრეა. ნინო, აი როგორ გავუმკლავდეთ ამ ომის სტრესს, ამაზე ვისაუბრებთ ბოლოსში გადაცემის უფრო. ეხა უფრო მინდა რომ აი გავაანალიზო თქვათ, საზოგადოებაზე ვსაუბრობთ. საზოგადოებაზე შეიძლება მთლიანად იმოქმედოს გარკვეულად, ხო? ოჯახები, ინდივიდები, თქვათ, რა ხდება? აი ომი, თქვათ, ომის ტრავმა როგორ აისახება სხვადასხვა დონეზე? მაყურებლისთვის ვიტყვი, ჯანაც და მეც, ასე ვთქვათ, ფსიქოტრავმატოლოგიის ექსპერტები ვართ და ახლა მე რომ მისვალს ამ შეკითხვას, ოდნავ მეცინება, მაგრამ ალბათ ეს მართლაც დიალოგია და შემომეშველები, ხო? ძალიან ბევრი ომი შესწავლილია მეცნიერების მიერ, ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტების მიერ. ძალიან ბევრი ომი, არა მარტო ბალკანეთში, ვთქვათ, არა მარტო ვთქვათ ავღანეთში, ერაყში, არამედ სხვა ომებიც, ვთქვათ, აფრიკის შრი-ლანკის ომიც კი შესწავლილია. და ჩვენ ვიცით როგორი მოკლევადია და შორსმიმავალი შედეგები აქვს ყველა ომს. ის კი არა და ისიც კი ვიცით, რომ არსებობენ მეცნიერები, არსებობს მოძრაობა სოციალური მეცნიერებებისა, რომლებიც ამბობენ, რომ ომი პროგრესის მასტიმულირებელია, ხო? ყოველ შემთხვევაში ჩვენი გადმოსახედიდან რასაც ქვია ფსიქოტრავმატოლოგიის დარგის, ხო? ვიცით, რომ ინდივიდი მთელი თავისი აი ღრმა გამოცდილებებით დაექვემდება რა თუ არა, ვთქვათ, დაბომბვას, დაინახა თუ არა ჯარი, დაუნგრიეს თუ არა სახლი, გამოიქცა თუ არა იქიდან სისხლი, ჭრილობა, შიში, დამალვა, მთელი ეს სტრესორები, რასაც ტრავმულ ექსპოზიციას, ტრავმულ გამოცდილებას ვეძახით, ვიცით, რომ ომ გადატანილ ადამიანებში ძალიან მაღალია. ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც 4 და უფრო მეტი ღრმა ტრავმული გამოცდილება აქვს. სამწუხაროდ, ისიც ვიცით, რომ ტრავმული გამოცდილებები ბავშვებში, ქალებში, მოხუცებში მაღალ ემოციურ დისბალანსს იწვევს. ფაქტორი ფსიქიკის
დის რეგულაციას იწევს, ხო, და ალბათ ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ, რა ხდება ინდივიდუალურ დონეზე ჩვენს ფსიქიკასა და სომატიკაში, ხო? ჩვენს სოციალურ ჩართულობაში და ფუნქციონირებაში. მაგრამ ამის გარდა ესეც ცნობილია, რომ ოჯახის აი რასაც ქვია სისტემური ატმოსფერო იცვლება, აღზრდის სტილი იცვლება, ურთიერთობები იცვლება. როდესაც ადამიანი ტრავმირებულია და ეს ტრავმირებული ადამიანი ოჯახში კიდევ უფრო მეტად მძიმდება ხოლმე და ვამბობთ ის კერდა, როდესაც ვსწავლობთ ბავშვების დროინდელ ნეგატიურ გამოცდილებებს, ეს ღრმა ტრავმირებული ადამიანი, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანი ყოლა ოჯახში ერთ-ერთი ტრავმული გამოცდილება, მაგრამ ესეთიც რომ არ იყოს ოჯახი, რომელიც თქვა დევნილია, ხო? ამ ოჯახს შესაძლოა, რომ ეს ოჯახი შესაძლოა, რომ ატარებდეს ტრავმას. ვლაპარაკობ ტრავმირებულ თემებზე, ვლაპარაკობ ტრავმირებულ საზოგადოებებზე, მაგრამ ალბათ სანამ ვილაპარაკებთ რა არის თვალსაჩინო ყურადსაღები, ვთქვათ, იმისათვის, რომ ყურადღება მივაქციოთ ფსიქიკას, ალბათ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი კვლევის შედეგად ვიცით, რომ ომის ტრავმა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ნეგატიური ხასიათისა, არა? ომის ტრავმას არ მოაქვს მხოლოდ მხოლოდ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, ფრაგმენტაცია, სოციალური კაპიტალის დაკარგვა, სიღარიბე და ასე შემდეგ. ომის ტრავმას შეუძლია მოიტანოს ეგრეთ წოდებული პოსტტრავმული ზრდაც. და ეს პოსტტრავმული ზრდა შეიძლება იყოს ინდივიდუალური, შეიძლება იყოს ოჯახით და შეიძლება იყოს თემი და საზოგადოებაც. როდესაც ეს კოჰესია, შეჭიდულობა, გამძლეობა, აღდგენის უნარიანობა, მისიის განცდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იღვიძებს. მოდი დავკონცენტრირდეთ ამ პოსტტრავმული ზრდის ფენომენზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია. ზოგადად ეს არის რაც ვთქვათ, რაც ალბათ გაგვაძლებინებს ნებისმიერ სირთულეს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ნებისმიერი სირთულე, რომელსაც გადალახავ, რაც არ კლავს, გვაძლიერებს, ხო? და ვამბობთ ხოლმე, რომ უფრო დაბრძენებული, მაგრამ სევდიანი გამოდიხარ იქიდან. და მე მახსენდება, ვთქვათ, პოსტტრავმული ზრდის მაგალითზე, აი ესეთი მახსოვს, რომ წლების წინ, რამდენიმე ათწლეულის წინ დავინტერესდი, როცა ახალგაზრდა ვიყავი, რა გავლენა აქვს ომს ქალზე და მაშინ ვფიქრობდი, რომ ნუ ალბათ რაღაცა საშინელი. და ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა ჩემთვის იყო, რომ ერთ კონკრეტულ ქალზე და მის ოჯახზე კი, ვინც კარგავს, ვთქვათ, საყვარელ ადამიანს და ბევრი დანაკლისი ვისაც აქვს. მაგრამ ქალთა მთელ თაობას ფაქტიურად ემანსიპაციის საშუალებას აძლევს. ანუ გარკვეულწილად აი მეორე მსოფლიო ომი ითვლება დასავლეთის ქალების ემანსიპაციაში დიდ ნახტომად, იმიტომ რომ ქალი გამოვიდა ბჭყალებში, ვიხმარ ახლა სამზარეულოდან, დაიკავა მამაკაცის ადგილი, იმიტომ რომ მამაკაცი ჯარში იყო და ეს ადგილი იყო შესავსები საზოგადოების სხვა წევრების მიერ და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, როლი შეიძინა საზოგადოებაში და მეორე ომი რო დამთავრდა, ომის მერე ხო ყოველთვის დეპრესიაშია საზოგადოება და სწორედ აი ამ ქალებმა ძალიან დიდი როლი შეასრულეს გამკლავებაში. არა მარტო, ვთქვათ, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია, მაგრამ არა მარტო, მაგალითად ამბობენ მეცნიერები, რომ მთლიანად სოციალური ინსტიტუციები იცვლება, იგივე მეორე მსოფლიო ომის დროს, მართლა ჩვენ ვამბობთ, რომ ვთქვათ, ეს გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, ნუ არ არის, მაგრამ მაინც გაერუა, მაინც თქვათ მექანიზმებია შექმნილი, კონვენციებია შექმნილი. ანუ მთელი მსოფლიო იღწვის, თქვათ, ადამიანის უფლებების დაცვისთვის, თავისუფლებისთვის, ჰააგის ტრიბუნალი გვაქვს, ევროპაში სტრასბურგის. ანუ ეს ომმა და იმ ღრმა უსამართლობების დანახვა მოიტანა, ვთქვათ, რაც მეოცე საუკუნის ამ შუაში მოხდა არაგანა. ხო, ალბათ ერთ-ერთი გზავნილია ჩვენი გადაცემის ბოლოს, შეიძლება ის იყოს, რომ მნიშვნელოვანი გზავნილი, რომ
ტრაგედიაც იძლევა ზრდის საშუალებას. ნამდვილად. და ეხა პრინციპი ჩვენ 2014-დან უკრაინას ვაკვირდებით როგორ მოხდა ეროვნული იდენტობის აღზევება და ხო ერის შეჭდულობა გაიზარდა ჯანსაღი და თუმცა ალბათ ისიც სათქმელია რომ ინდივიდუალურ დონეზე ხო რასაც შევნახულობთ პრაქტიკაში ხო ჩვენ ხედავთ ადამიანებს ფანტასტიურ ადამიანებს პატივისცემის გამომწვევ ადამიანებს რომელსაც აქვთ ეს მისიისგან და ეს ღრმა ურთიერთობებში შესვლის უნარი, ანუ ახალი როლის და თვით იდენტიფიკაციის ახალი როგორ თქვა აღმოჩენების გამოცდილება აქვთ, ანუ რასაც ზრდა ჰქვია, მაგრამ ამავე დროს იქვე ატარებენ ბევრ ჭრილობასაც. ანუ ეს არ ნიშნავს რომ მე ან ფსიქიკურად ჯანმრთელი ვარ და უნდა გავიზარდო, ან პრობლემები მაქვს და არა მაქვს ზრდა. არის ხო, ტკივილი და ზრდა ერთად არის. ნინო, აი ისი რამიდა დავსვა როგორც შეკითხვა. ჩვენი დამოკიდებულება ძალიან ემოციური იყო, დასაწყისში მუხტი ძალიან მაღალი იყო და ეხლა ვთქვათ შედარებით ემოციური მუხტი დახდებულია, იმიტომ რომ მაინც შევეჩვიეთ, შევეგუეთ. რა ხდება, აი ვთქვათ ომის შემდგომ საზოგადოებაში, რა სტადიებს გადის საზოგადოება? რამდენად ასე ვთქვათ შესაძლებელია, რომ ომის შემდგომ კონტექსტმა გაგზარდოს, გიწყობს ეს ხელს დაში? თქვა, რამდენად გიწყობს ხელს ჭრილობების მოშუშებაში, აქ სულიერ ჭრილობებს გულისხმობ? შევეცდები, რომ დავიწყო და მე იმედია, რომ შენთანაც მომეხმარები, ხო? ფაქტია, რომ ჩვენ თვითონაც ვნახეთ ეს 90-იან წლებში, უკრაინაშიც ვნახეთ ეს 14, 15, 16 და მე მომდევნო წლებში და ალბათ ეხლაც შევხედავთ, რომ რაღაცა მომენტში იფიტები, ემოციურად იფიტები, ასევე რასაც ქვია დესენსიტიზაცია, დესენსიბილიზაცია, ხო, ეჩვევი უკვე ის, რაც იყო წარმოუდგენელი, ის, რაც იყო პირდაპირ გეუბნებოდნენ ჩვენი უკრაინელი კოლეგები, რომ საშინელება, წარმოუდგენლობა ეჩვევი თანდათან, რადგან ვიცით, რომ თანდათან შემოდის ეს დაუტეველი გამოცდილებები, შემოდის და თანდათან ეტევა ჩვენს კოგნიტურ, ასე ვთქვათ, ჩარჩოებში, ხო? და ნელ-ნელა ეს ღრმა, დიდი, მაღალი მუხტი ეცემა. რაც ერთის მხრივ მეტი გზა არ არის, ხო? შეჩევა, გამკლავება, მაგრამ მეორეს მხრივ საშიშროება შეიცავს, რომ დაიკლოს ემპათიურობამ, დაიკლოს ჩართულობამ. განორჩეველი გავხდეთ. განორჩეველი, რაც მოხდა 90-იან წლებში, ესე არ იყო ჯანა, ჩვენი ომის მერე, როდესაც ეს უაღრესად გამწარებული დიდი ტალღა დევნილებისა გამოვიდა ქაოსში, შემზარავი გამოცდილებების დამნახავნი და ქართული საზოგადოება იყო მოწოდებული და მე როგორ გულგრილი გახდა. გულგრილი გახდა და მე როგორ დისკრიმინაციული. სტიგმატიზება მოხდა. და სტიგმატიზირა. პირველ ეტაპს, ფაზას თაფლობის თვესაც კი ეძახიან ფსიქოტრავმატოლოგიაში, როცა ყველას ყველა უყვარს, ყველა ცდილობს ყველას დაეხმაროს და ესეთი განსაკუთრებული სოლიდარობაა და შემდგომი ფაზა არის, როცა უკვე ვლინდება ეს დანაკლისი, რა დაკარგე და ამას აცნობიერებ და აი ამ მომენტში, აი ამ გამოვლენის დროს უკვე ის მუხტი აღარ არის ემოციური, რომელიც შენ მხარს მოგცემს და მხარში დაგიდგება და მერე ამას მოსდევს იმედგაცრუების ფაზა და აი ეს იმედგაცრუების ფაზა, ხო ვიცით წინდა წინ რომ იქნება და რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ ასე უფრო ბილად დაეცეს ადამიანი ამ დროს, ხო? აი ვეცემით ფაქტიურად ვტკივა მაგ დროს, ხო? როდესაც ვგრძნობთ რომ მარტოები ვართ. ხო და სამწუხაროდ
ესეთი, რა ვიცი, მაღალი ინსაიტური პასუხები არ მაქვს. ერთ-ერთი ისაა, როდესაც ვიცით, ხო ცოტა ძალა, როდესაც ვიცით, რომ ბოლო-ბოლო ვეღარ დავიტევთ ამ გაზიარებულ ტრავმას და დისტანციას, დისტანცირება შევეცდებით, ხო? როდესაც ვიცით, რომ მე ეს გამოწარების ფაზა იქნება, ეს ილუზიების მსხვრევის ფაზა იქნება. ალბათ შეგვიძლია რომ ჩავთოთ ეს რაღაც კი რაციონალური ნაწილი ხქვია, ხო? ჩვენი ფსიქიკისა და გავაგრძელოთ ის საქმე, რაც ჰუმანიストური საქმეა, რა ვთქვათ, იგივე დახმარება, ქველმოქმედება, ხელის გაწოდება, რა ვიცი, ეს ვინც რა თაკეთებს, ფულის გადარიცხვა იქნება, ტანსაცმელი შეგროვება იქნება. ანუ ის საქმე, რაც ვიცით, რომ საჭირო რომ გაკეთეს, გავაგრძელოთ. მიუხედავად ჩვენი განცდებისა, დრო ვიცით, რომ ამ ფაზებს მეტნაკლებად ყველანი გავივლით. მეტნაკლებად ყველანი გავივლით, მაგრამ ეხლა მინდა გავამახვილ ყურადღება სამხედროებზე. მახსოვს ჩვენ როდესაც ვმუშაობდით 90-იან წლებში ვეტერანების საზოგადოებასთან, ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო იქ და საზოგადოებისგან გარიყვის მიტოვებულობისგან და იმის განსა, რომ არავინ არ გამოგიხატავს მადლიერებას და არ აღიარებს, რომ შენ შეცხოვრებას წირავდი იმისთვის, რომ უკეთესი მომავალი ჰქონიყო შენ ხალხს და აი ამ თვალსაზრისით ფიქრობ, რომ აი თუნდაც ის ჯარისკაცები, ვინც ახლა იბრძვიან, ვინც იქ ასე ვთქვათ თავის სიცოცხლეს წირავენ, მათი ოჯახები, ვინც დაიღუპა, ვინც დაბრუნდება, როგორ შეიძლება, რომ ქართული საზოგადოება მხარში დაუდგეს და აი ეს იმედგაცრუების ფაზა რაღაცნაირად შევარბილოთ? ერთადერთი მექანიზმი, რაც, ვიცი, გამოკვლეულიც და რაც ადამიანის თვალსაზრისითაც ფაქტურად ზედია, ადვილი ჩანს და ადვილი გასაკეთებელი არ არის, მხარდაჭერა. ჩვენ ვიცით, რომ აი ეს სოციალური მხარდაჭერა, მიღება, გაზიარება, მხარში დგომა, ის ერთადერთი მედიატორული ფაქტორია, რომელიც გვიცავს სასოწარკვეთილების, უიმედობის, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების აღმოცენებისაგან. ეს ის მექანიზმია, რომელზეც უნდა იდგეს საზოგადოება. როდესაც ვილაპარაკებთ, როგორ უნდა მოვერიოთ ამ ომის ჭრილობებს, ხო? ეს პირველი რეცეპტია, რაც შემოდის. თუ გვერდზე ვიქნებით, თუ დავაფასებთ, თუ შევხედავთ, რომ ადამიანმა ფეხი შესწირა, სიცოცხლე შესწირა, რა ვიცი, შვილი შესწირა, ხო? თუ ამის განცდის თავი გვექნება, იმიტომ რომ ენერგია სჭირდება ამას და კიდევ ბევრი სხვა რამე, თუ ამის დანახვის და ჩვენების თავიც გვექნება, მაშინ ალბათ შეიძლება ამ ჭრილობების მორევა. წინამდებარე შემთხვევაში ისევე ვიქნებით, როგორც ჩვენი ომის შემდეგ დავრჩით, ჯანა, ნაჭრილობები და დაფრაგმენტირებული მტრობის განცდით შეპყრობილები, გამწარებულები და რაც ყველაზე ცუდი ის არის, აი ამას გადავცემთ ჩვენს შვილებს და რასაც ქვია თაობიდან თაობაში. თაობიდან თაობაში გადავცემთ სცენარს, გადავცემთ უპატივცემულობას, გადავცემთ უსამართლობას, გადავცემთ, რა ვიცი, აგრესიას, ძალადობას, ამ სიმწარეს. ხო, რასაკვირველია, არ არსებობს უნივერსალური რეცეპტები და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ საზრისი ჩავდოთ იმ დანაკლისში, რაც დანაკარგში, რაც ახლა ხდება და ეს დანაკარგი ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან დიდი დანაკარგი ადამიანის სიცოცხლეს ეხება და ითვლება, რომ ვერ გამოიგლოვებ დანაკარგს, თუ არ ახსენი რა მოხდა და ისე უნდა ახსნა, რომ ასე ვთქვათ, შენ თავი არ დაუპირისპირო სხვას. აი ძალიან ხშირად მე მახსოვს, რომ ის მეუბნები, ვინც დაბრუნდნენ ჩვენი ომებიდან, საზოგადოებაში ხვდებოდნენ საზოგადოების ნაწილს, რომელიც ამბობდა, რომ სისულელე
იყო ამავში ბრძოლა. შენ სისულელე გააკეთე, ხსნიდა სისულელით და ეს ფლითავდა საზოგადოებრივ სხეულს. ანუ ნუ შევეცდებით ახსნისას, ჩვენ თავზე ნუ ვიქნებით ორიენტირებული. ვიყოთ იმ ადამიანზე, ვინც ასე ვთქვათ, დიდ მსხვერპლზე წავიდა ჩვენ. შეიძლება თქვათ, სწორი ასოციაცია არ მომივიდა, მაგრამ ალბათ სათქმელია, ხო? ომი, სამოქალაქო ომიც არის, ხო? ომი არის ისიც, რაც მაგალითად აპარტეიდის რეჟიმის დროს მოხდა სამხრეთ აფრიკაში, იმიტომ რომ გამახსენდა ეს სიმართლისა და შერიგების კომისია, ხო? და იმის თქმა, დესმონ ტუტუს სიტყვები, რომ ჩვენი კომისია იყო სულ სხვა რამე, ვიდრე მაგალითად ნიუმბერგის პროცესი. აქ ამ შემთხვევაში იყო მცდელობა, რომ საზოგადოება დაპირისპირებული საზოგადოება, იმიტომ რომ სამოქალაქო ომი ყველაზე მძიმე ომია. როდესაც მტერი შენივე თავია, ასე ვთქვათ, ძალიან მძიმე. და ეს კომისია ერთ-ერთი, რა ვიცი, ნათელი მაგალითია, ბევრი ლიმიტაცია აქვს, ბევრი ნაკლოვანება აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მაგალითია იმისა, როგორ შეეცადა საზოგადოება გამთლიანებულიყო, ეღიარებინა, გაეაზრებინა და მიეტევებინა. ხო, და აი აქ მეორე, ასე ვთქვათ, მეორე მომენტი გამოგლოვების არის ერთი ახსნა და მეორე საზრისის ჩადება. რა მნიშვნელობა აქვს იმას, რაც ხდება? და ალბათ ის მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, უკეთესები გავხდეთ რაღაცნაირად, ხო? აი იმ მსხვერპლის საპატივცემულოდ, რაც ახლა უკრაინელი ხალხი გასცემს, რასაც ჩვენი თანამემამულეები ვინც იქ იბრძვის, ჩვენ უკეთესები გავხდეთ და ერთმანეთის სიძულვილი არ ქონდეს. ხო, იმიტომ რომ მეტი გზა არ არის, ეთქობა ეს კაცობრიობის ისტორია ომებით არის სავსე. 21 საუკუნეც კი ვითომ ცივილიზებულები ვართ და აი ესეთ ომებს ვუყურებთ და ჩვენ ვუყურებთ, ვთქვათ, შეიძლება ევროპა ისევე რაც ცნობილი, რომ ჩვენს თვალწინ გადავხედოთ, ხო, რა ხდება იგივე ლიბანში, რომელიც იგივე, მოკლედ, მიმდინარეობს ეს რაღაცა მძიმე პროცესები, გარდაუვალია, ეტყობა ადამიანის ბუნებაშია. და რაღაცნაირად, რა თქონდა, ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტები, ის სპეციალისტები არ ავანთ, რომლებიც, ვთქვათ, ძალიან დიდ როლს ვატარებთ შენ ახსენე აქამდე, ომნიპოტენტურნი ხო არა ვართ მართლაც, მაგრამ რაღაცა წვლილი შეტანა შეგვიძლია, თუნდაც იმის ჩვენება, რომ აი ამ ომ გამოვლილთა 20% ძალიან მძიმე დღეში იქნება საშუალოდ, ხო, შეიძლება უფრო მეტიც, მაგრამ დაახლოებით 20% ამ ღრმა დეპრესიულობას, მაღალი შფოთვითი მდგომარეობის, რა ვიცი, ნიშნებს, პოსტტრავმული სტრესული აშლობის ნიშნებს, სომატოფორმული აშლობის ნიშნებს, ადიქციებს, ანუ ნივთიერებაზე დამოკიდებულებას, რომ ეს ტკივილი გაანელოს, უამრავ აი ესეთ მანიფესტაციებს ატარებს და თქვა ინდივიდს და ოჯახს შეიძლება რომ მივეხმაროთ არამხოლოდ თქვა სპეციფიური, სპეციალიზირებული ჩარევებით, არამედ უფრო ფართო ჩარევებითაც, რომელიც თქვა, რა ვიცი, სიყვარულის ზრუნვის ატმოსფეროთი. თავისუფლადია. ერთმანეთის დადანაშაულების გარეშე, ნიშნის მოგების გარეშე, ხო. აი, ხო, ალბათ თუ ასეთ საზრის ჩავდებთ დანაკარგში, რაც ახლა ხდება, ალბათ, ხო, ეს დაგვეხმარება მთლიანად, როგორც საზოგადოებას. ნინო, დავიდით ჩვენს მაყურებელს, რომ ვიტყოდით, აი თუ ძალიან ემოციურად რეაგირებს ოჯახი, ოჯახის წევრი, ბავშვი, აი ამ სოციალური ქსელებით, ასე ვთქვათ, მონაწილეობითაც მიმდინარე ომზე, რა უნდა გავაკეთოთ? აი მინდა რომ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა გარკვეული რეკომენდაციებით. ფაქტიურად ეს რეკომენდაციები, ჯანა, რაც ჩვენ ქონდა ვებინარების სერია COVID-ის პანდემია, როდესაც ვთქვათ, გაიშალა მაშინ, იგივე რეკომენდაციებია. ანუ ლიმიტირება სოციალური მედიისადმი ექსპოზიციას ვეძახით, ხო? ანუ ლიმიტირება ეკრანის დროისა. მოხმარების. რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ინფორმირებულები, მაგრამ ის რომ აი ესე დიდი დოზით ვიყოთ ჩართულები, არ შეიძლება. მონიტორინგი ჩვენივე თავისა, როცა ვგრძნობთ, რომ აი ვიწამლებით, როცა ვგრძნობთ, რომ ეს შფოთვა დაძაბულობა მატულობს,
გამოვრთოთ, გამოვიდეთ ხო, რაღაცნაირად დავიცვათ ჩვენი თავი. ისიც რა დროს ვუყურებთ? დილას ნუ ვუყურებთ, საღამოს ნუ ვუყურებთ, ნუ საღამოს ყურება ძილს დაგვირღვევს და დილას ყურება მთელი დღის მოწამვლა შეიძლება, რომ ვავიცი ხო, გამოიწვიოს. ანუ აი ეს მარტივი რჩევები, რაც ასე ვთქვათ, კოვიდის დროს აქტუალური იყო, იგივეა ახლა. და კიდე დავამატებდი, ომს ძალიან ხშირად ახლავს უსასურობის განცდა, იმიტომ რომ ვერ აკონტროლებ გარემოს და აი როდესაც უყურებ, როდ რაღაცა ცუდი ხდება, სოციალური ქსელი იქნება ტელევიზია, თუ შენ ასე ვთქვათ, უსურობის განცდაში გადადიხარ და ამ დროს ალბათ შეიძლება რომ გავიაზროთ, ვის რა შეგვიძლია ვარგოთ დავეხმაროთ, იქნება ეს დევნილი ოჯახი, ყოვლილი ოჯახი, იქნება ეს რა ვიცი, მეზობელი არ არის აუცილებელი, თქო თუ არა გავს ხელმისაწვდომობა, ხო? სულ ერთია, რომ ეს კონტროლის განცდა დავიბრუნოთ, იმიტომ რომ ეს უსუსურობის განცდა მართალი ხარ, აუცილებლად აქტუალიზირდება, იმიტომ რომ შენი კონტროლის მიღმა ხდება. ძალიან ხშირად, როცა ადამიანი უსუსურია, ბრაზდება ამაზე და თავის ბრაზ თუ სხვას ასე ვთქვათ, გადასტყორცნის, უარესი ხდება საზოგადოებაში, სოციალურ ქსელში და ეს ჩვენ გვახასიათებს ამ ბოლო წლებში და ალბათ ეს უნდა გავაცნობიეროთ, რომ ბრაზის გატყორცნით და ჭავლით შენ უსუსურობას ვერ დაძლევ, მარტო გაიღრმავე. ვერა, დეზადაპტიური, რაც არის, გამკლავების მექანიზმი უკვე შესწავლილია. და ზრუნვით შენ შეგიძლია, რომ ეს უსუსურობის განცდა შეძლების დაგვარად დაძლიო. და კიდევ ვიტყოდი, რომ აქაც ბალანსი უნდა დავისვათ, იმიტომ რომ შეიძლება ზრუნვა თუ ძალიან მოახვიეთ თავს ვიღაცას, ან არაჭკვიანურად დავგეგმეთ, შეიძლება ძალადობრივი გახდეს, ხო? ხო, ზომიერება მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც შევეცადოთ, რომ ჩვენს გარშემო დავნერგოთ ზრუნვის ეთიკა. ძალიან კარგი, ნამდვილად. ინჟინერია. ნინო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თავად. ხო და იმედი მაქვს, რომ არ შევაწყინეთ თავი ჩვენს მაყურებელს და იმედი მაქვს, რომ შენ ხშირად იქნები ჩემი გადაცემის სტუმარი. ჩემთვის პატივი იქნება. კარგად ვწადდებოდე, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ხომ დიდი